მოგესალმებით. ენი კლუბი დაიწყო. დახარჯე 100 ლარი ენის პროდუქტებზე მეათედან მეთორმეტე კატალოგის ჩათვლით. გახდი ენი კლუბის წევრი და გადაცვალე ქულების საჩუქრებში. მეთერთმეტედან მეცამეტე კამპანიის ჩათვლით. ქულების დაგროვება ხდება 0-დან 100 კამპანიაში. კლუბის წევრი გახდები მას შემდეგ, რაც დახარჯავ პირველ 100 ლარს ენის პროდუქტებზე. ქულები გროვდება დახარჯული თანხის შესაბამისად. პროგრამა არის დაგროვებითი ხასიათის. აქვე შეგახსენებთ, რომ პირველად ენი კლუბის ისტორიაში პროგრამაში მონაწილეობას იღებს ენის ნიმუშები და მინი ვერსიები. მაშასე 100 ლარი უდრის 10 ქულას. საჩუქრად კი მიიღებთ პირველ ან მეორე ნაკრებს სურვილისამებრ. პირველი ნაკრები შედგება Avontrus დამამშვიდებელი გლუვი ეფექტის მქონე ტონალობისგან სპილოს ძვლის ტონალობაში და თვალის ტუშისგან. მეორე ნაკრები Avontrus დამამშვიდებელი გლუვი ტონალობისგან ბეჟ ტონალობაში და ასევე თვალის ტუშისგან. 200 ლარი უდრის 20 ქულას. საჩუქრად კი მიიღებთ პირველ ან მეორე ნაკრებს. პირველი ნაკრები შედგება ლუქსის ტონალური კრემისგან ქაშმირი, არომატისგან Amour და ენიუს გლუვი ეფექტის მქონე მზისგან დამცავი სახის კრემისგან. მეორე ნაკრებში არომატი ჩანაცვლებულია სუნამოს წყლით Little Black Dress. 300 ლარი უდრის 30 ქულას. საჩუქრად კი მიიღებთ პირველ ან მეორე ნაკრებს თქვენი სურვილის მიხედვით. პირველი ნაკრები შედგება არომატისგან Avon Eve Confidence, ენიუს გამა ახალგაზრდავებელი ემულსიისგან და ენიუს ნიღბისგან ოქროს ნაწილაკებით პილინგი და ბზინვარება. მეორე ნაკრებში არომატი ჩანაცვლებულია სუნამოს წყლით Avon Eve Truth. შემოვერთდი ენი კლუბს დღესვე, დააგროვე ქულები და მიიღე მრავალფეროვანი საჩუქრები.